აქცია იყო, შედგა და მრავალრიცხოვანი. Ну, რა თქმა უნდა, როგორ გააშუქეს კი ხედავთ 1899 წელს რომ 9 აპრილი მოხდა იმ ტელევიზიებმა. მოდი, რა შეცვლის შენი აზრით ეს ან კიდევ მსგავსი აქციები თუ იქნება? მე არ ვიცი, აქცია რამდენად შეიძლება ამას უწოდოს. ეს გულის წადილია, ეს არის ის, რაც ასე ვთქვათ, ყველა ჩვენთაგან საწუხებს და ეს არის გაფრთხილება ძალიან სერიოზული. ეხლა ამ მეხუთე კოლონას, რომელიც პირდაპირ რუსეთს ემსახურება, ეს ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილი, ეს ისე ვქვია, აკომინაშვილები და ეს კაპანაძეები, მაგათ არაფერი არ უშველის, მაგრამ მე მინდა ამ შემთხვევაში მივმართო არც იმ ვაშაკიძეს და არც იმ გირჩი ზურამ წვანე წითელ ჯაფარიძეს არაფერი არ უშველის. ეგენი ნაცები არიან, იყვნენ, არიან და იქნებიან ყოველთვის. მაგრამ მე მინდა მივმართო ეხლა მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს. მინდა მივმართო იმ გირჩი აგო ხვიჩიას, რომ თქვენ დგეხართ საქართველოს ამ სახელმწიფოს ყველა ჩვენთაგანის, ყველა ჩვენი ოჯახის წევრის და ჩვენი მომავლის მტრების გვერდზე. ეს არის გაფრთხილება პირველ რიგში თქვენთვის, რომ მოგეკითხებათ, აუცილებლად მოგეკითხებათ. ეს არის გაფრთხილება ყველასთვის, რომ ქართულ საზოგადოებას არ ძინავს, ქართული საზოგადოება არც დაყრუებულა, არც დაბრმავებულა. ქართული საზოგადოება ყველაფერს ხედავს და მის მოთმინებას აქვს საზღვარი. ერთადერთი ამოცანა, რომელიც დღეს აქვს ნარიშკინს, პუტინს, ლავროვს, ეს არის დაპირისპირება საქართველოში, არეულობა საქართველოში, ეკონომიკური კოლაფსი, იქ ენერგეტიკული კოლაფსი, ეკლესიის, საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგ მიმართული ეს პეტრე როდარბის, ეს ნაძირალა ჩამოყალიბებული და რასაც ხედავთ ჩვენ, არც პირველია და არც მეორე და არც მეათე, ეგეთი პეტრეები ბევრი გვინახია. რასაც ხედავ იმ შეტევას და მე მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინ დღეს მივიდა და პატრიარქს, ჩვენ უხუცეს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ფიგურა მე-20 საუკუნის მართლმადებელ სამყაროში. ეს ცალსახად მიღებულია ყველას მიერ. მთელი მართლმადებელი სამყარო როგორც ერთი განსაკუთრებულ როლს მიაწერს საქართველოს პატრიარქს მართლმადებლობის გამტკიცებაში და იმ ძალიან რთულ ბრძოლაში, რომელშიც ყოველთვის იყო მართლმადებელი ეკლესია და განსაკუთრებით მე-20 საუკუნის ბოლოს და 21 საუკუნის დასაწყისშია. განსაკუთრებული როლი აქვს, ზუსტად მის წინააღმდეგ მიდის ბრძოლა. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით მისი, ვთქვათ, ჯანმრთელობის მდგომარეობა, მისი ასაკი, მისი ღვაწლი 43 წლის პატრიარქია. ეს აბსოლუტურად უპროცედენტო მოვლენაა სოფლიო საეკლესიო ცხოვრებაში. როგორი მოწიწები და პატივისცემი დაწყებული რომის პაპიდან დამთავრებული სოფლიო პატრიარქი და ანტიოქიის პატრიარქი, დელადის პატრიარქი და ვიცის გინდა ეპყრობიან და ამ ქვეყანაში რომლის შვილია, რომლის мама, რომლის სულიერი წინამძღვარია, ბედავენ ეს მანქურთები შეურაცხყოფის მიყენებას უვარდებიან საპატრიარქოში და ასე. აი დღეს ყველა ვინც იქ მივიდა, ყველა ქართველის სახელით უთხრა მადლობა პატრიარქს და მე მინდა ყველას მადლობა უთხრა, ვინც იქ იყო და ვინც ეს ამით თავისი საქართველოს დამოკიდებულება ამ განსაკუთრებული მნიშვნელობის პერსონისადმი გამოხატა და ისე ვიმეორებ მადლობა ყველას, ვინც იქ იყო. კურთხევაც მიიღეს, გამოიხედა თურმე უწმინდესმა და აკურთხა ეს თავყრილობა და ეს საკმარისია უკვე იმისთვის, რომ კითხავენ როგორი ეს არ იყო აქცია. ეს თავყრილობა კი ეს როდესაც შეკრება. ესეთ კურთხევას როცა მეიღებ, ესე იგი უფალი შენთან არის. და კარგი შედარება გააკეთა დღეს გია გაჩეჩილაძემ, რომ ეს ქრისტეს სხეულია, საქართველოს ქრისტეს სხეულია. საქართველოს არ მოკდება არასოდეს, იმიტომ რომ ქრისტე არ მოკდება არასოდეს. ჩვენ ავართ მისი ნაწილი. იმიტომ რომ მთელი ეს 2000 წელიწადი ერთგულები ვართ უფლის. არასოდეს არ გვიღალატია მისთვის. მიუხედავად იმისა, ჩვენ ორგანიზმზე წყლულები იყო და არის დღემდე და სააკაშვილი წყლულია, ნაციონალური მოძრაობა წყლულია, ეს შალიკოს ფანჩატური წყლულია საქართველოს ორგანიზმზე. მიუხედავად ამისა, დღევანდელმა დღემ აჩვენა, რომ ეს ორგანიზმი არის ცოცხალი. ის ცოცხლობს, იმას უყვარს ღმერთი და ღმერთსაც უყვარს საქართველო, რა. და ვერაფერს ვერ გვიზავენ. ვერაფერს ვერ გვიზავენ. აი იქნებიან იმ აყრულებულ კარვებში. აყროლდებიან ყველანი ერთად და მე ერთ შენიერ დღეს დავინახავთ რომ წვიმა მოვა და ჩარეცხავს ამას უყველაფერს და საქართველოს თავის გზას გააგზავნებს. მართაც
პირდაპირ გეტყვით ჩვენ ტელევიზია, თქვენ ალბათ იცით და გასაგებიც იყო არანა ამას დიდი მიხოდრა ჩვენი სიუჟეტის სტილიდან გამომდინარე, ჩემი განწყობიდან გამომდინარე, ჩვენ ტელევიზია რა თქმა უნდა ყველაფერს რაც ნაცების წინაამდე გარის იმას ხარს უჭერს, იმიტომ რომ ჩვენ ტელევიზიის პოზიცია ჩემი ძალიან ბევრი ადამიანის რომელიც აქ მუშაობს არის რომ ნაცები არის მსოფლიო ბოროტება. მსოფლიო ბოროტების გამოსახულება. მსოფლიო ბოროტების ნაცები. მსოფლიო ბოროტების გამოსახულება. ნათლად ჩანს იქ ყველაფერია იქ რაც ბოროტებასთან არის და არა მარტო ბოროტებასთან, უნიჭობასთან, სიბნელესთან, ქაჯობასთან რაც არის ასოცირებული, უვიცობასთან. უვიცობასთან. უწოდინორობასთან. უღმერთობასთან, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. და ჩვენ გვაქვს ეს დამოკიდებულება და ჩვენ არ ვცმალავთ ამას რომ ჩვენ ეს ვართ, ეს ხალხი ვართ, ვინც აქ ვართ და ამიტომ გვცემს ის ხალხი, ვინც დღეს იქ იყო იქ ზოგადად ძალიან ბევრი ადამიანი, ამიტომ უყვარვართ და ამიტომ გვცემს პატივს, ამიტომ აქ არანაირი სხვა პოზიცია არ შეიძლებოდა რომ გქონოდა. და სწორედ იმიტომაც ვართ ნაცების წინააღმდეგ და ნაც ეგრეთ წოდებული ტელევიზიების წინააღმდეგ, რომ ჩვენი ქვეყნის კლასიკოს გოგო ჩაშულს არ დამართეს, რა თქმა უნდა, მისთვის ეს არაფერი არ არის, მაგრამ შეურაცხყოფაც კი მიაყენეს, როცა სულელური სიუჟეტები გააკეთეს მის შემოქმედებაზე.